ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში ფესტივალ ფანერტის ფარგლებში ჯაზის საღამო გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა 2 დამწყებმა ჯაზ-ბენდმა მიიღო. ფესტივალი ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრისა და ევგენი მიქელაძის ეროვნული სამუსიკო ცენტრის ორგანიზებით უკვე მეორე წელია ტარდება. ფესტივალი ფანერტი, რომელიც მიზნად ისახავს ნიჭიერი და შემოქმედი ადამიანების წარმოჩენას და მათ პოპულარიზაციას წარმატებულ სვლას განაგრძობს. ერთ-ერთი დასტური გახლავთ დღევანდელი დღეც, რომელსაც ფანტასტიკურად ჩაიარა ისე, როგორც შეეფერებოდა ჯაზ იმპროვიზაციების ფონზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს კონსულტანტ ზაზა მარჯანიშვილს და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა შაშანდელ ჩვენს რჩეულს, კემოს და მის ბენდს. დღეს იმ ფონზე რაც ხდება საქართველოს კულტურულ ცხოვრებაში, ნამსხვრევებზე ძლივს აღმოცენდა ახალი ნერგი. მე ასე ვფიქრობ, ასე ვუყურებ ამას და რავით თავარია ის რომ აქ არ არის შეჯიბრება, ეს არის ფესტივალი სიტყვა ნიშნავს დღესასწაულს და რავით მე მგონი დაიწყო ზეიმი რა, ახალი მეორე სუნთქვა გაიხსნა კულტურული ცხოვრების ეტაპებში. განსაკუთრებით აი ამ ფესტივალს მე ვენჯებდი დიდ უპირატესობას, იმიტომ რომ ძალიან კარგი ნიშაა შევსებული რა. იმიტომ რომ რაღაც გარდამავალი ეტაპი არის პროფესიონალობამდე და ჩემთვის მაგალითად ახლა მე ეს ჩემი სიმღერები ხო ძალიან რაღაც ისეთი მინაკვარჩხლებული მქონდა ხო და არ მქონდა საშუალება რომ სადმე რეალიზება მომიხდინა ხო და ძალიან გამიხარდა რომ აქ შევძელი რომ მონაწილეობა მიმიღო რა და უფრო მოტივირებულები იქნებიან რა თქმა უნდა ყველანი ჩემსავით